მოგესალმებით, ჩვენს ხოთ არსებული მონაცემებით 15 ნოემბრის ანექსიის წინააღმდეგ გამართულ აქციას აქტიურად ხელს უშლიდნენ სახელმწიფო ინსტიტუტები, კერძოდ სახელმწიფო უშიშროების სამსახური და აქ საუბარია არა მხოლოდ პრიმიტიულ მეთოდებზე, ისეთზე როგორიც არის საგარეჯოში ვთქვათ ტრასის ფეხბურთის ტურნირის ორგანიზება, გარდაბნის მარათონი, აქ კიდევ თიანეთში საავტომობილო რალის გამართვა, არამედ კონკრეტულ ადამიანებზე დაშინების და ტერორის ფაქტები, რათა მათ არ მიეღოთ მონაწილეობა პროევროპულ ანექსიურ მიტინგში. პრაქტიკულად ყველა კუთხეში, შიდა ქართლში, სამცხე-ჯავახეთში, რაჭა-ლეჩხუმში, ქვემო ქართლში, სამეგრელოში, მცხეთა-მთიანეთში მიმდინარეობდა ასეთი ზეწოლა, ცნობილი არის კონკრეტული სახელები და გვარები, მაგალითად ქვემო ქართლში სუსის უფროსი ბეგაშვილი და მისი ოჯახის წევრი წოწკოლაური პირადად ახდენდნენ ზეწოლას მონაწილეებზე, აგრეთვე სუსის თანამშრომელი ჭაჭუა, მარნეულში ზეწოლას ახდენდა კამანდარ ისმაილოვი, ის გახლავთ გამგებლის მოადგილე, სამეგრელოს ყველა რაიონში უკლებლივ სოფლის წმუნებულები სოციალური დახმარების მოხსნით ემუქრებოდნენ იმ ადამიანებს, ვინც მონაწილეობას მიიღებდა მიტინგში. წილკანში სუსის თანამშრომელი ვაჟა ბაზუაშვილი ემუქრებოდა ადამიანებს და ასევე სამხარეო პოლიციის უფროსი ვანო ზურაბიშვილი მცხეთა-მთიანეთში. ეს არის მხოლოდ ცირე ნაწილი იმ ფაქტების, რასაც ადგილი ჰქონდა აქციის მონაწილეთა დაშინების მიზნით და ასევე სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ ორი დღის წინ გაანთავისუფლეს ვახტანგ გორგასლის ორდენის კავალერი, აგვისტოს ომის გმირი, ადამიანი, რომელმაც პირადად ჩამოაგდო რუსული მოიერიშე სუ 25-ის თვითმფრინავი სამაშველო სამსახურიდან. ისიც მხოლოდ და მხოლოდ იმ მოტივით, რომ აქტიურ მონაწილეობას იღებდა აქციის ორგანიზებაში და არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი. მაშინ, როდესაც უმაღლესი კომისარი კლაუდია მოგერინი, ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტერბერგი და ნატოს მაღალჩინოსნები, მათ შორის ჯეიმს აპატურაი, ღიად აცხადებენ და მხარდაჭერას უცხადებენ ქართველი ხალხის ნების ამ გამოხატულებას ევროპისაკენ და ნატოსაკენ სწრაფის ხელისუფლება აგრძელებს ანტიდემოკრატიულ პრაქტიკას მიტინგში მონაწილე ადამიანების დაშინების მიზნით, პოლიტიკური ოპონენტების დაშინების მიზნით და სახალხო ნების შეზღუდვის მიზნით. ჩვენ მოუწოდეთ პროკურატურას გამოიძიოს ყველა ის ფაქტი, რომლის შესახებაც აქ მოგახსენეთ და არ დაუშვას პოლიტიკური ნიშნის დევნა, რაც არის მთავარი შემაფერხებელი ფაქტორი საქართველოს ევროსტრუქტურებში წინსვლის და ევროსტრუქტურებში ინტეგრაციის. დიდი მადლობა.